რამდენადაც ლექციის ამ ნაწილში ჩვენ ყურადღება დაუთმეთ რიტუალს, როგორც სათეატრო ხელოვნების ერთ-ერთ საწყის ფორმას და მანამ სანამ ჩვენ გადავიდოდეთ ერთ-ერთ მნიშვნელოვან თემაზე სათეატრო გეოგრაფიაზე, მე სურვილი მაქვს, რომ გაჩვენოთ ერთ-ერთი ნაწყვეტი, რომელიც თქვენ უფრო მეტ შთაბეჭდილებას შეგიქმნით, თუ როგორ გამოიყურება სარიტუალო ფორმა. რასაკვირველია, ეს გადაღებულია დღეს, უბრალოდ რამოდენიმე ათეული წლის წინ, ის ვთქვათ კინოს ნაწილი არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო შთაბეჭდილებას შეგიქმნით მწყობრი, საკმაოდ თეატრალიზებული რიტუალის შესახებ.